ნამახვანჰესის გარშემო პროცესები ისევ ჩიხშია. ეკონომიკის მინისტრი საგუშაგოების ასაღებად წინა პირობას ითხოვს. რიონის მცველებმა სამშენებლო სამუშაოებს ხელი არ უნდა შეუშალონ. აქციის მონაწილეები კი აცხადებენ, რომ ხელისუფლება ევროკავშირის წინაშე აღებულ პირობებს უკვე არ ყვევს. დათქმულ ვადამდე კი ცოტა დროა. პოლიციისგან ნამახვანის შესასვლელები მთავრობამ პარასკევამდე უნდა გაათავისუფლოს. ამაზე საჯაროდ უნდა ითქვას. მთავრობა რიონის ხეობის მცველებისგან საჯარო პირობას ითხოვს, რომ პოლიციის ბლოკპოსტების აღების შემთხვევაში ჰესის სამშენებლო სამუშაოებს ხელს არ შეუშლიან. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეასრულებს ევროკავშირის დასკვნაში ჩაწერილ პირობას სოფელ ნამოხვანისკენ მიმავალი გზების გახსნასთან დაკავშირებით, რომელიც აქციის მონაწილეებისთვის ორ თვეზე მეტია ჩაკეტილია. როგორც კი ჩვენ გვექნება, თუნდაც ასე თქვა წინასწარი საჯარო დაპირება აქტივისტებისგან, რომ ისინი მშვიდობიანად განაგრძობენ თავის პროტესტს და არ მოხდება დაუშვათ კომპანიის ხელის შეშლა, არ მოხდება ზეწოლა იქ არსებულ თანამშრომლებზე, არ მოხდება დაზიანება კომპანიის აქტივებს, იმიტომ რომ იქ არის საწყობი, იქ არის ბევრი მასალა, მათ შორის აალებადი მასალა. რა თქმა უნდა, ეს საკითხი ყისიერად გადაწყდება. პროტესტის მონაწილეები ამ პირობის საჯაროდ დადებას არ გეკმავენ, რადგან არ არიან დარწმუნებულები, რომ უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლობის საჯაროდ აღების შემდეგ დაინტერესებული მხარე მათ პროვოკაციას არ მოუწყობს. მათ შეუძლიათ თავად მოაწყონ რაღაც პროცედურა, ეგ დაპირისპირების, სადაც სხვა ხალხი მოიყვანონ, ეხა როგორ ავიღოთ ჩვენ და მე შემდეგ ხოშება, რომ ჩვენ დაგვდავდეს ეს პროცესი. ჩვენი პროტესტი ზოგადად არის მშვიდობიანი, ესე თქვა, ფორმის, ამიტომ ჩვენ თუ კი გადავინაცვლებთ და შესრულდება ის პირობები, რაც უნდა შესრულდეს და გადავინაცვლებთ ნამოხვანში, გავაგრძელებთ იგივე ფორმით პროტესტს. რიონის ხეობის მცველებიც და პროტესტის მხარდამჭერი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც ამბობენ, რომ დღევანდელი განცხადებით ეკონომიკის მინისტრი ევროკავშირის ენერგოგაერთიანების პირობებს არ ყვევს და მედიაციის პროცესს საფრთხეს უქმნის, რადგან დოკუმენტში წერია, რომ პოლიციის ბლოკპოსტები მთავრობამ პარასკევამდე უპირობოდ უნდა აიღოს. შეთანხმება არსებობს პოლიციის უპირობოდ ბარიკადების აღების და თავისუფალი გადაადგილების უზრუნველყოფის თაობაზე არანაირი წინაპირობა ის და ასე შემდეგ არ იყო ამაზე საუბარი. ამ განცხადებებით ქალბატონი თურნავა სერიოზულ ეჭქვეშ აყენებს მომავალში გასამართ მედიაციის შესაძლო გამართვის პროცესს. პოლიციის ბლოკპოსტების მოხსნის და რიონის ხეობაში გზების გახსნის შესახებ დასკვნა ევროკავშირის ენერგოგაერთიანებამ შაბათს გამართული მედიაციის მოსამზადებელი პირველი შეხვედრის დასრულების შემდეგ დადო. თუმცა ამავე დოკუმენტის მიხედვით სამშენებლო სამუშაოების გაჩერების საჭიროებას ევროკავშირის წარმომადგენლობა ვერ ხედავს. კანონიერ მშენებლობას ხელი არ უნდა შეუშალოს არავინ. თუ ეს არის მშვიდობიანი აქცია. კიდევ ერთხელ ვკითხულობ, ანუ აიღებენ ის წვანე ექსტრემისტები ჩემი გადმოსახედიდან პასუხისმგებლობას იმაზე, რა მდგომარეობას ჩავარდება ჩვენი ქვეყანა, რომ ესე ვთქვათ, ასობით მილიონი ლარი ჯარიმით გადახდა მოუწევს და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი დამოკიდებულება ჩვენ მეზობელ ოკუპანტ მეზობელზე. ანუ მაგის პასუხისმგებლობის აღებაც არავის არ უნდა. მედიაციის მოსამზადებელ მორიგ შეხვედრამდე მხარეებმა ევროკავშირის მიერ გაცემული რეკომენდაციები უნდა შეასრულონ. მათ შორის არის მთავრობის მიერ პოლიციის ბლოკპოსტების მოხსნა, სანებართო დოკუმენტაციის ანალიზი, აქციის მონაწილეების მხრიდან კი ენკას მანქანებისთვის ბლოკირებული გზების გახსნა.